ციხის სკანდალური კადრების ავტორი ვლადიმერ ბედუკაძე ადასტურებს, რომ სექტემბერში მის მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში ნამდვილად მისი ხმა ისმის. როგორც ბედუკაძემ განაცხადა, მას შეეძლო სააშკარაოზე ხუთი ვიდეო მასალიდან მხოლოდ სამი გამოეტანა, სადაც მისი ხმა არ ისმის. ბედუკაძე პრემიერ-მინისტრის პოზიციას ეთანხმება, რომ წამებაში ეჭვმიტანილი პირი არ უნდა გათავისუფლდეს პასუხისმგებლობისგან. სკანდალური კადრების ავტორის მტკიცებით, მას პატიმრების წამებაში მონაწილეობა არ მიუღია. გავრცელებულ კადრებში მე თავიდანვე არ მივარკვია ჩემი ხმა, რომ რა კადრებიც გავრცელდა და ჩემს მიერ რაც იქნა გავრცელებული სექტემბერში, იქ ნამდვილად ისმის ჩემი ხმა. ასეთი ხმა ათასობით ისმება, ათასობით და სწორედ ამ ხმების შესაძყვეთნად გამოვიტანო ეს ყველაფერი ჩემ თავზე ავიღებ თეილი დარტმანა. თუ ვინმეს სჯერა, რომ მე ვაწამებდი და წამება და თვითონ ამ ადამიანს, ვის მიმართაც ხდება იქ რეალურად ფიზიკური შეურაცხყოფა, ჩემზე ხელი არ დაუდია სამართლის პროცესზე, არ უთქვია, რომ ლადო მაწამა და ლადო ადამიანი შევიდა.